ცოტა თუ კი დაიღალეთ გასართობად მოიცალეთ კიდე ფიარული ამბები აკვილა ფერია ხდება რაც ხდება და რაც არ ხდება ნახეთ უცნაური ზღაპრები მოწყენილი მდიდრები და ბედნიერი ღარიბები მოკლეთ მიდა გრძელი უვაში ჩუბის თავი მეზობლების ნობები და არიფები ყველა ცხოვრობს ქერის უბანში და ჩვენი საუბრის ბოლოს ბატონო ბიძინა მინდა კითხო თქვენი საზღვაო ხომალდის ოცნების შესახებ რომელზეც დღემდე ლეგენდები დადის ეს ამბავი 2015 წლის გაზაფხულზე მოხდა ჩემ გუნდს მორიგი სიურპრიზი გაუკეთე და საზღვაო კრუიზში წავიყვანე აბჩქარჩქარგინც გემის გასვლამდე დარჩა 2 წუთი არ ჩამორჩეთ მგზავრებო? დიდი მადლობა ბატონო ბიძინა რომ ასეთი საჩუქარი გაგვიკეთეთ. ბავშვები და მოძნებობდი გემით მოგზაურობაზე. უჰუჰუჰუ. დაკარგი სიტყვებით ხარ ირაკლი? როგორ მიამა? ამიტომაც შენ იქნები გემის კაპიტანი. როგორ ბატონო ბიძინა რენეირე. მე არ ვიცი გემის მართვა და არ ვიცი და ნახ. სამაგიეროდ მე ვიცი შენი მართვა ირაკლი. ადი ახლა გემაზე და ჩაიბარე შტურვალი. სხვათა შორის მე უფრო მომიხდებოდა კაპიტნობა. იმდენად რამდენადაც წვერიც მაქვს და კაპიტნობის გამოცდილება ცერტყვარი. მოაჩქარდები კახი. ჩაყონდი ცოტა ხანი. ყველაფერს თავისი დრო აქვს. ნუ რაი გამათები ახლა ჩემსა და შენს ბრძანებელს. ადი დროზე და დაიკავე რომელიმე კარგი კაიუტა. თქვენს ადმოდი ხართ ვაჟ ბატონებო? თქვენი ადგილი არ არის ოცნების გემზე. საერთოდ არ ვაპირებ თქვენ გემზე ამოსვლას. აგიშენებიათ ხალხის ფულით რაღაც ჯაბახანა და რა გენაღლებათ. მიწახო აყვავით, ახლა ზღვას მიადექით, თქვე პოსეიდონის პირდან გავარდნილებო. წამოდი შოლვა, იცურონ მაგათ რამდენიც უნდა. მაინც არა მოგოთი ადგილი ხმელეთზე. აბა გავდივართ, გავდივართ. დაუჩქარეთ, დაუჩქარეთ. აბრაციონი ჩქარე. აბა, ბედნიერი მზარობა და ზურგის ქარი მეგობრებო. რა შოვი გრიგოლიჩ, ხუბავ? რა ვაბიუჯეტებით მიაფშვენი მაი ბოთლი? სავსე რო არ გაგედეხეთ სარიელი ბოთლების მეტი რა მქონდა? ჩუნგა ჩანგა ვესელა ჟიო. ჩუნგა ჩანგა ვესელა პაიო. Чунга чанга, место лучшее. Чунга чанга, шлет вам всем привет. Чуда, остров, чуда, остров, жить на нем легко и просто. Жить на нем легко и просто, чунга чанга. Аба, срули, срули, чему капитану? ბატონო ბიძინა, კურსი საერთოდ იყო თვითონ დუბლერა მე იყავით. კურსი დასაკვირველია დასავლეთისკენ ირაკლი. ეთრა დასავლეთისკენ. აკითხო უნდა კაცო მაგას. აბა, კარგად მოიწყოთ ეგორებო. გაერთი და იმხიარულით. თქვენი ეს გემი კაცო. მე წავალ წამოვწევი ცოტას დავისვენი. აუ რა კაია მოგზაურობა მერიყო. გიჟდები ზღვაზე. აცხებია დასარგავი და იამკები კიდევ არ ჩდება. შეთხოვე ბიზირას და ვენეციის ბერა დაგნიშნავთო. ზედ გამოჭრილია შეთვის ჩემი ცოტას მიწავალ ვაღრა უთხარე ჩემი აკიყავეთ. მოდით, მეგობრებო, ამით ჩვენს მოგზაურებას გაუმარჯოს. გაუმარჯოს, ჩემი დედას მეცავა. გაუმარჯოს ჩვენს პუტეშესთვის და ბატონ ბიძინის კიდო გაუმარჯოს ასე რომ გაგვახარა იმეთომ. რა სხვა გიჟო, რა უბედურება აგი. ლიმონათია, კონიაკია თუ შამპუნია ვერ გევიე. ჯერ ბიჟო რა თუნდა ჭიხას ქოლგა წვიმს? ახლა მომცა ნატანების ოტკა. ინებეთ თქვენი ადმისტრენი.
მადლობთ, ჩვენი ერო ასულო. იქნებ თქვენი სახელიც მითხრათ, თორე ამიჩქროლდა სათუთი გული. სახელს არ გეტყვით. არც არის თქმა საჭირო. ვარდივით გოგო ხართ და როუს დაგიძახებთ. მოდით გემბანზე გავისეირნოთ, ზღვასაც გადავხედოთ. თუ გნებავთ, გემბანიდან გადაფურთხებასაც გასწავლი. იცი რა პრიკოლია? სიმაღლის რომ ეშენია? ჩემთან ერთად ნურაფრის შეგეშინდება ფისო. ბატონი კაპიტანი, მობძანდი ჩვენთან დაგვილიეთ ერთი სასმისი საკამპანიო. ვიდეგილი ტირენაირი და ფილტრი ვიდეგილი. კაპიტანი ჭი დალევარ შეიძლება. ევიჯო კაპიტანი, დღეს ხარ ყვალი აღარ იქნები და დალიერ აღარ შეგჩება მეტი. დალიეთი ბატონო ირაკლი, ზღვაში თურმე საერთო დარგი კიდება და ალკოჰოლი. ვეფშე არ გეკიდება, ვეფშე. სოსო ჩაბეთმა, წყალში რო არ გეკიდება, ეგ ცეცხლია. რა არ გაგედება, ხო ხედავ კანავ გუგულიანის საათივით, ჩემი დედას მეცავარ ვაკ, ჩემი ვაკ! მე ვერ მთვრელი! აი მე რა სილამაზეა! როგორი კეთილი კაცია ბატონი ბიძინა! მადლობა ეგა! ვაიმე, აქ ახართ ბატონო ბიძინა. მე ყველგან ვარ და ყოველთვის შევეკა. გულზე მომესალმინე შენი სიტყვები და ამიტომაც მეც მინდა რომ გაგახარო. აბა, დახვიჭი თვალები და ხელები გაშალი. კეთინო, რომ თითქოს მიფრინა. მიფრინა. ახლა გაახილე თვალები. ჰორიზონტზე ფოთს ხედავ. ხედავ ბატონო ბიძინა. ხო და დღეიდან ფოთი შენია ეგა. შენია, შენი. ვაიმე, ფოთი ჩემია ხა! რა საკეთე ბიჭო, არ გადახდეთო? რემერილიენი წყალი ყოფილა. არი ქაირაკლი, დაატონ მუზე გემისასწრაფო, დაატონ მუზე. ასე უცებ რაფთა დაატონ მუზე მამხელაგებს. მაი ეკონომიკა კარა. სპასაძენი გრუგი არა ამ გემზე რომ გადავაგდო ზღვაში? ან რაიმე დივდივა ჩავაგდოთ მე ვიყო. ო არა, ცუდი ასლი, მიდი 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 დროზე. მე რაშუაში ვარ. ჩემსკენ მოწურდი სოსო. ვაიმე ზვიგენი ხალ ხო! ოჰ, რა გემრიელი ყოფილა ზვიგენი. იფ, იფ, მე სიამოვნა. ვაიმე ეს რა კაცო, რა მხელა ზვიგენი შეჭამა? ნოტარი, შენ არ დაგინახო ჩემთან მოსული. არ გამეკარო ახლოს. აა, სამაყვანინე გემი რა ცოტა ხანი. ნერეპი დარჩილიბა, აბსოლუტურ დარჩილიბა, დეკოტრ დარჩილიბა. გემი ადეკოტრ ლოგიკურ დარჩილიბა, კაპიტანმა უნდა ეტერეს მემგონი. აა, გადაშენდია ქენანე, კაპიტანი არა ის კიდე. სამაყვანინე ცოტა ხანი რა. აუ, სამაყვანინე მომეცი რა, სამაყვანინე. არჩილი გეუნი მე გაი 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 გადი გიდი. მე შევხავ კაპიტანი და აუ, მომეც ვიცი რა, მომეცი და წა. არჩილი გეუნი. მეც მინდა, მეც მინდა. აი, მე ვერ ვიცი, ვერ ვიცი.
კიერიდეთ. ვიძინებით ხალხო, მოიფიქრეთ რაღაცა! აუ რა გვიქნა, ჩემი დედა სპეცავა რამათო, თავი გახდო კუალდა. შეძირვა და უბედურობა მინდოდა? და მერგო ხები რა მინდოდა რა? ა მე მგონი დაგვერხა რამდენადაც გემი იძირება, ვაიმე რა უქნა ხა. მეინე ვიძინები ბატონები ვიძინები ისინი ბატონები ვიძინე. თითო და ვიღუპეთ და იგია. მე ვისპეთ და მე ვიჯახეთ. ვაიმე გავიყინე ბრძანებელო. ვაიმე გავიყინე ბრძანებელო. ვეღარ ვგძნობ ხელებს და ფეხებს. ვისატყვებ რეჯიკო? არც ერთი გაგვს და არც მეორე. აფერი. ასე გადავარჩიე. თელი ჩემი გულდი. ე! იძირება გემი, მაგრამ ყველაფერი რიგზია. ოპა!